Vaivnist, Tbilisis konservatoristi darbashi, Aleksandre Kordzoyas, igive Kordzis akhali natsarmoebis premiera gaimarteba, upro vtslad dagegmili ghonizdiebis shesakheb. Chven stumrebtan ertat visaobrabt, chveni stumrebi arian musikosi Aleksandre Kordzoya, igive Kordzi, artisti Georgi Tsagareli da kompozitorebi Lasha Kharkhelauri da Tamo Nasidze. Ktkhovt megobrebo, shemobzandit studiashi. Mraval stumrian. Milamshvidobis megobrebo. Ahali, grupul este vreme. Aha, anu, este prost introduction yes. To the concept, yes. Dai, oila perimitiro, sami twist in, chven gamovats khadetro, vetep dakhanats armoebs, sagareli simebis orkestris. Da imis mere miwiqet ragatsa bevri natsarmoebi da am choris iqo ori, romelits zalyan mogvetsona. Da avirchiet, ese kho, nu, gadavtsqitet ro imas am konsertze daukraut. Da es natsarmoebi aghmochda, Tamo Nasidzesi da Lasha Set muzică să pătenitat, tia tova, da, sa cum este teba. Tu te mușa obis procesi rogori, am. Ce se tcoa interes? Vreau cum ești ce-ți stai în titipe din Ireba Iho, roa ce ce vine atar mobi. Șem de că. Elodit, roa ce vine. Iti traris. Am gândit că e. Abat, ha, molodinic contact. Ho, da, la așa, am mit hrar, anu, ro, concretul ăla, anu, nahara, în video, și aici, în rogo, anu, sa care era am de nihal hira instrumente, dar sunt stati mi stui sta, ce vrei să spui tro, a, turme, asta e ca te. Special, vreau să te am stui smo am zădat ta isna, dar mai bine examinat tu, clar se bun. Am fost de bulie, o să ne vii în orchestri, stui, ce mă gândesc la da, nu mă nahes video, e bine, ce mă gândesc la bai, o, am de ni simebi, simebi, ani, ce am sulebeli, o. Da, mi-aș fi hădit da, uite, și nazar mă rog. Cum ești să-ți cuia? Cum ești să-ți cuia? Decaying sunlight in a dense soul. Wow, ce vizi. Cam, și ești nazar mă rog cuia? Ce ești nazar mă rog cuia? Home, anu sahli, ești nazar mă rog, dați el în condar, să nahe, concurs și să sahe, da, îi dau egal examene. Cam să dați mă rog cuia. Ce stiu cum a gândit, da, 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 nu pune previe. Premiera ca imarteba. Alex, how is it going with your viola? Concertino. Concertino. Anu es aris. Nats armoebi, romelits originalshi chelostvis daitsera. Mere Tsagareltan eso vilaparaket da Tsagarelma gamoatsxada ro mere. Mere vetsade ro cheloze da megra. Da gamoatsxada. Da mere gadavqitet ro gadavaketot altistvis. Ekhla kvia Alex rogor midis sheni altis koncertan. Da es saxeli ikedan modis ro chem ertma profesorma es res natsarmoebze mura mushaobdi. Mă kitxeboda sul ai Facebook-ze ro, ai Alex rogor midis sheni. Chelo concertino da mes. A, ravi, garkhat es da. Barem es tavarqvi da. Facebook message-it. Katastrofa. Kargi istoria aks sakhotsodebas. Ce am concert? Am concert, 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 am concert,
dro roca gamo shemogvirzteba khoits rogor shemogvirzteba kho sandro rogor tsmogteba iseti shemosvaqs utseb shemordeba da ikas tamo gvekhmareba dirijorobs tavis natsarmoebs sats tamo dirijorobs magara magalitat aleksandre lashas natsarmoebs anu da me aleksandres natsarmoebs ora gadanatsarebuli anabrat an freestyle aris ra rogor tsamboben da mere ori sitqa mido tkva ukve ai am bolo dros chen stringebshi იცვლებიან ხოლმე შემადგენლობა ასე თუ ისე, მაგრამ რაღაც ძირითადი ბირთვი არის და ეს მინდა თქვა, რომ ეს რეპეტიციებზე იგრძნობა როგორ თითოეული მათგანს, აი ყველაფერი ახალი, ყველაფერი ექსპერიმენტალური, იმ მომენტში რაღაცა იცვლება იქნება, ეს ყველაფერი მოწონთ და რაღაცა ესეთი თან ცოტა ეს თაობა არის, რომლებიც ნუ ჩვენ ჩემზე ოდნავ პატარები არიან და აი რაღაცა გუკასოთ ყველაფერს იწავენ და ძალიან მოწონთ ეს პროცესი და თვითონ მუშაობის პროცესი ალბათ ყველაზე ყველაზე საინტერესო მნიშვნელოვანი არის ხოლმე. ხო, და არასახავთ ხოლმე ამ მუშაობის პროცესს, იმიტომ რომ რაღაცა მიჩვეულები ვართ ამ სამუშაო პროცესის ხილვას და სულ გვაინტერესებს ჩვენც. ანუ ჩვენ ეს მომენტიც ახლა ამ ნაწარმოებზე მუშაობა ძალიან, ანუ ზოგადად ახალ ნაწარმოებს რო არჩევ, ან ახლა ჩვენ რაღაცა ასე ახალ გუნდით როგორც და სტუდენტებით ძალიან მაგარი პროცესი არის რა, რაღაცნაირად აი ყველა რაღაცა ნოტას უნდა აღმოაჩინო რაღაცნაირად როგორ დაუკრათ რა მუსიკა საით მიდის ამ ადგილას ესეთი რაღაცები და მეც დიდათ ახლა როგორ თქვა ამაში გამოცდილება არ მაქვს იმიტომ რომ ზოგადად ახლა ასე ჯირიჟორებთან ერთად მუშაობ და შეხვად გეხმარება და ამ სიტუაციაში ესე ვარ რომ ყველაფერს რაღაცა ჩვენ თვითონ ბოლდა ნოლიდან ესე გაკეთებ და ახალგაზრდებისთვის ამაგარია და სტუდენტებისთვის წარმოვიდგენთ და ჩვენთვის და ჩვენ ხოლმე კი ყველა ისე კარგი ანუ შემდეგშიც გავაგზავნებთ ესე რაღაც რა ამას რა რომ გამოგზავნოს აი 50 ლაშას გარდა მოგეწონათ კიდევ ინმეს იცი რა არის ეს მუსიკა და აი ხოთ გული დაგწყათ რომ ვერ მოახერხებ ხო არა არა ესე არ არის ხოლმე ადვილი ხშელებ რა მარტივად მიიღება იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ერთი მოსმენით ვერ მიხვდე ან თავიდან ძალიან მოგეწონოს და მე მიხვდე რაღაცა ისე შეიძლება არ წავიდეს სხვადასხვა ბევრი სიმღერები გამოგზავნეს არა იცი რა იყო ეხლა მოგეწონათ სიმღერები არა შეხედე ამ შემთხვევაში საკმაოდ ადვილი იყო იმიტომ რომ ძალიან გრძნობდი ახლა თამო თან ნასტიასთან ელექტრონულ მუსიკასაც სწავლობდა და ახლა უშვებს ახალ მუსიკას ნასტიას ლეიბლზე და ანუ ეს მიდგომაც აქვს ელექტრონული მუსიკის თან გუნდის დირიჟორობაზე სწავლობს და ანუ გრძნობა მუსიკაში გრძნობა ყველაფერს და ლაშასთანაც რაღაცნაირად ანუ საფორტეპიანოზე სწავლობს კომპოზიტორია მაგრამ თან მათემატიკასი მათემატიკოსიც არის და ამასაც რაღაცნაირად გრძნობდა ახლა იმის გარდა რომ ეს ყველაფერი შეიძლება არ ვიცოდით მანამდე ამ ეს ნაწარმოები ავირჩიეთ და მე რა თურმე ესეთი რაღაცა ნაწარმოების უკან რაღაცა ძალიან საინტერესო ადამიანებით განა ხო და ლაშას და თამასაც გკითხოთ მოკლედ აი თქვენი აზრით რა ახალ შესაძლებლობებს მოგცემთ ეს კონცერტი თქვენ და რას ნიშნავს ეს კონცერტი თქვენთვის ძალიან ბევრს ნიშნავს იმიტომ რომ ჯერი კიდევ დავიწყოთ რომ საკმაოდ რთულია განსაკუთრებით ახალგაზრდა კომპოზიტორებისთვის ეს პროცესი რომ ჩვენი ნაწარმოებები ცოტხლად მოისმინოთ. ზუსტად. და ამაშიც ძალიან დიდი მადლობა რომ ასე გვეხმარებიან ალექსი და გიორგი. დიდი მადლობა რომ ცოტი აღქმა გაქვს ამისთვის. ჩემთვის ჯერ ორკესტრთან ურთიერთობა სიახლეა და ძალიან დიდი გამოცდილება და მე ის რომ ჩემი ნაწარმოების შესრულების და დირიჟორების საშუალება მაქვს, სადაც რა დიდი შესაძლებლობა. ასე მუსიკოსებთან ეს მე გავარკვიეთ რომ ეხლა პარტიტურას რო უყურებდით რომ თამამ რომ მაგისტრატურაზე ჩააბარე ხო სადირ გუნდის სადირიჟოროზე და დაამთავრე ჩან ხო ჩააბარე მე მგონია დამთავრებას ნიშნავს ეს ჩემი არის ვოკაბულარი და უცებ მოვიდა ეს იდეა რომ შენ შეგიძლია იდირიჟორა ეს ნაწარმოები და მე შენ შეგიძლია ჩემი ნაწარმოები იდირიჟორა და ანუ თავიდან აღგეგმოდი მაგას რომ ხო ანუ ეს მინდოდა ზუსტად მეთქო რა ის ახალგაზრდები რომლებიც სწავლობენ ან დაასრულეს ან საერთოდ არ უსწავლიათ მაგრამ რაღაცას ქმნიან შეუძლიათ რომ რაღაც არ მოერიდოთ და პირდაპირ ყოფილი ხომ ეგეთ შემთხვევაშიც პირდაპირ მოუწერია და მე მაგალითად იქ ცოტა სხვა ის არის მიმართულება მუსიკას მაგრამ ნინინ უცუბიძე და ჯანგომ ესე მომწერეს ფეისბუქზე სადაც რეკვესტებში შემთხვევით მიყავე რომ რაღაცას თუ გავაკეთეთ და რაღაც ხო და მე აი როგორი რა მოხდა ხო რომ რაღაცა
filarmoni. Ხო, მე მე ერთად ცხოვრობ. დიდი საკონცერტო დარბაზი გავს. ხო, და ამიტომ ამის თქმა მინდა და კონსერვატორიაშიც, ნუ 8-ში უკვე თითქმის თუ გაიყიდა ბილეთები და 50 ცოტა დარჩა, 50 ბილეთი მოგი დარჩა და მე რომ ნავიგაციაში ბოლო დღეებში მიწევს ხოლმე ინსტაგრამის გაუქმება, ეგრე გააკეთე თუ კიდე და ხა იყიდე. რომ არ ეძიოთ რომ მე ვინმე სხვა არ აქვს 17 ბილეთი ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ახლა არის დარჩენილი რომელ პლატფორმაზე? TicketGiz-ზე არის ეს. კი ბატონო, TicketGiz-ზე შეგზანდი და აუცილებლად შეიძინეთ ამ კონცერტის ბილეთი, იმიტომ რომ ძალიან გული დაგწყდებათ მე არაჩვეულებრივ იქნება მე რაღაც კადრები მაქვს რეპეტიციის ნანა. ვაიმის დაგეგმინე. დიდი აუცილებლად. დიდი მადლობა თქვენ წარმატებას გისურვებთ. მადლობა. ნამდვილი ზეიმი იქნება მუსიკის და ბოლოს პარამიდო თქვა რომ ნინო ნახუცეშვილს და თინას მინდა ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ფიჩულს, რომელიც ჩვენ გვერდით არიან და გვეხმარება. ჩას მეგობრებს, სუპერ სუპერ პროფესიონალი. ბადაგონი, რომელიც სხვადასხვა სამ ყველაფერს აფინანსებს. დიდი მე არ მქონდეს რეკლამა. დიდი მადლობა. ასე ჩერტოში მე რა ავთერ პარტიზა ხელოდების ბარებს. ფონში დამავიწყდა რა შეიძლება. არა, შენს დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ბევრი წარმატება.